ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველო და ყველასათვის საყვარელი დუეტი გვესტუმრა. ჩემი საყვარელი დუეტი. დუეტი ჯორჯია. ჯორჯია. როგორ ხართ მეგობრებო? ჩემი ხმა გამაგონეთ აკო რაღაცა. აი ნახე რა გამარჯობა. ხმაბა. აი აი. ესე იგი ახლა მიესალმები რადიო მსმენელს. მოგესალმები თქვენ მოგეფერებით. მიხარია სტუმრობა. ხო, კარგი, აქვს ყოველთვის მიხარია ხოლმე უბრალოდ ცოტათი მიძინებული. მე ძალიან ჩუმად ვარ. მე ძალიან ჩული ვარ და მოდი სამივე ერთად დავიძინე. არა, როგორ გეკადრება გუშინ ისეთი დიდებული დღე ჰქონდა ჯორჯიას. მე ვიყავი ეთერში და პირველ რიგში დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. უბრალოდ აი ეს ეთერი ვერ მივატოვე, მიხვდი, მაგრამ მთელი გული და სულით ვიყავი თქვენ თან. გასაუბრებ ეს ეთერი რომ მიგეტოვებინა, რა ვიცი მე. იმდენ ადამიანს მოიმდურებდი. დღეს ვეღარ ვიქნებოდი აქ. ხო და როგორ ხართ? აბა როგორ ჩაიარა გუშინ და პრეზენტაციამ და ეს გეტყვი როგორ არის? ეს არის ფანტასტიკურად, იმიტომ რომ ეს after party-დან, ანუ გაიპარა 3-ზე თუ სადღაც 4-ზე და მე გავიპარე 7-ზე, 8-ზე. ანუ მაგა უფრო მოასწრო ესე იგი გამოძინება. იმიტომ რომ ის ქოქოსი რო დამახტა თავზე. ქოქოსი აუხსენდი რა. არა, ვიცი, თელმა ქვეყანა ქოქოსი ვინ არის? ძალიან კარგად. ხო, ჩემი ბაბუ, მაშა ბაბუ. კარგი, ეხლა მითხარით აი ამ ახალ სიმღერაზე და კლიპზე. ესე იგი სიმღერით დავიწყებ, რომ სიმღერა ეკუთვნის ბატონ რატი დურგლიშვილს. დიახ, ბატონი რატი, დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. ბატონ პატრონი. ბატონ პატრონი არის ამ სიმღერის, არავის არ არაძლევს მარტო ჯორჯიასთვის დაიმეტა და 20 წელია წერს თავისთვის უნდოდა და უცბად აღმოჩნდა ჯორჯიას რეპერტუარში, ხო და ესე იგი ეს არის ძველი სიმღერა? ეს არის ძველი 20 წლის 22 წლის სიმღერა. ალბათ დაწერა, ანუ ალბათ ხო ეს სიმღერა. ანუ სუ თავდაპირველად საერთოდ სხვა ვერსია იყო, განიცადა რაღაცა ის დეგრადირება. ძალიან ბევრი ვერსიების მქონე. ჰიპერაქტიული დედა. და საბოლოო ვერსია ვინ მიიღებდა ვულკანური თუ. მაგრამ იცი რა არის, საბოლოო ვერსია უკვე რატის ჰქონდა გაკეთებული. თვითონ წერდა სოლოს, ანუ ბევრი ვერსიების შემდეგ და მე ჩვენმა მეგობარმა, თქვენმა კოლეგამ, თქვენმა რა ვიცი მეგობარმა და ჩვენმა, ნუ რა, ჩვენმა მეგობარს გიორგი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია ჩვენ ცხოვრებაში. კი, მე და არჩოძე ვიყავით ბოლოს, ვინც დავემშვიდობეთ გუშინ ვასაც. სულ სხვა სიმღერას წერდით მე და რატი და გიორგი, ნუ არ არსებობს რომ გიორგის არ მოვასმენინოთ თავდაპირველი, აი რაღაც ჩანასახი დასაწყისშივე, რომ აი ამას ვაპირებთ, აბა როგორ ანაირად მოგწონს არ მო და აი ძალიან მოეწონა ის სიმღერა, მაგრამ მე კიდე სხვაც მოვასმენთ რამოდენიმე სიმღერა და ერთ-ერთი ამას დაწოხელი და ვეუბნები გიორგი, ეს რატის სოლოა მეთქი ეხა და ნუ ჩავერევით შენგენას, მაგრამ შენიჭირიმე ბატონი რატის ამის ნერვი არ მოგეთ უთანხმოება არ მოხდეს და არ ვიცი აი იმდენად დამაჯერებლად გვითხრა რომ აი ჯერ ნახერითი დაიწყო ეს სიმღერაო რის ფასადაც არ უნდა დამიჯდესო მე ყიდულობ მე ყი ანუ მიხვდა რომ ანუ აი იქნება მოვკრთამო და და თქვენ ეგრევე გადაწყვიტეთ რომ ოღონ თამან არ იქნება შენ გავაკეთებ და ეს სიმღერა უნდა იყოს ჩემიო და ნუ მოხედეთ ავახიეთ გიორგის აოხ ბატონ გიორგი არჩვაძეს მოვიკითხავ ჩვენ იდეა ეხა დავინახეთ ხო ისე აქ მომავალ გზაზე იმას ეძინა ესე მიდიოდა და ჩვენ აქეთ გვეძინა აბა გამოხსნით ალბათ ეხლა და დაწუნებული ვარ ეხლა და მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან თუ ისე კი უკიოდი აქეთან მოკლედ გუშინ ესეთი პერსონალურად სიტყვა მოვამზადე მისთვის და ცოტა ვაიმე რას მახსენებდა ძალიან უხერხულად იგრძნო თავი, მაგრამ ნუ ესეა და რა ვქნათ, გიორგის არჩევანი იყო ეს სიმღერა და გიორგის უნდა და ყიდვა ინიციატივით ჩავწერე და ჩვენ ჩაგვიჯდა ჭუპუაში. ტექსტი ესე იგი თავდაპირველად როგორც სოლო სიმღერაც დაუწერა დათო ფორჩხიძემ რატის და მე იქ რაღაც აი მინიმალიზორ დაუშვათ თუ იყო შევხვდებით გადავაკეთეთ აი დუეტად მოვიდეთ მრავლობიჩი ხო ხო დათო ფორჩხიძე წერა ბრავო სტუდიაში რატი არის არანჟირების ავტორი მაგრამ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ალეკო ბერძენიშვილს იმიტომ რომ მთელი ლაივ გიტარები მე ბოდიში ჩემი ტელეფონის მოკუნებს სკმუტუნა
და თედი აი ლაივ გიტარები, ბას გიტარა, ელექტრო გიტარა ჩვენს ალეკო ბერძენიშვილს ეკუთვნის, ჩვენს ნიჭიერეს ბიჭს და ბორიკო შხიანს ძალიან დაგვეხმარა ხომ. ანუ რა მოხდა იცი ბორიკო შხიანის როლი, ანუ ჩემი დაკრული როგორც გამოვიჭირეთ ბორიკო და არ ვარგო და ნუ და ვერ დავცვით ბალანსი რა ხდება რა. და მოდი თქვენ საცოდავებო და გეხმარები. და რაღაცა ძალიან ლამაზი. კარგი, ახლა კლიპზე კლიპი გადაგვიღო ფავ პროდაქშენმა, რომელიც ჩემს ცხოვრებაში ძალიან აქტიურად არის უკვე და ჩემი ძალიან ოჯახის წევრები არიან. გიორგი ესტატი, ესე არის ცნობილი ეს ფსევდონიმით და მზესუმზირები, დაბადების დღე, მთელი ეს ჩვენი სოფლის მე და მიხეილის სოფლის მეურნეობა, გიორგის აღბეჭდილია ვენახები, ეხა ხორბალი გამოდის და ნუ რა ვიცი, ეხა ხორბალში იბორიალათ აგუნიებთან და გველებთან. ისეთი კარგი სახით ამარა ქვევით რა ხდებოდა კაცმარის ბოტებით. რამდენი მაცინე და თქვენ გეცინებოდა იბორიალა ბოდიში მოუღალი ჩვენი მაკაზვეულები ბოდიში ნაცა სიცილის ხმა ის. ანუ იცი რა არის მეთქე აი რაღაცა აი რასაპირებ მეთქე აი მზესუმზირები მოთელე მოთიბე ის გადავიღეთ ეხა თივ იმასში გადავიდა ვენახებში ეხა ხორბლებში და ბოლოს რა უნდა იყოს აი ვეღა ჯეჯილია მოვიგონებთ რამე შენ უიდარდები. კარგი, ეს კლიპი არის გადაღებული ზღვაზე ხო? ეს არის ჩვენს ულამაზეს აჭარაში და აუმართლა ულამაზეს საუთ ფავ პროდაქშენმა ამჯერადაც ეს ჩვენი ერთგული არის ეს პროდაქშენი. რატი კი მეწინააღმდეგებოდა ის რაღაცა საოცარი კლიპი უნდა და რაღაცა სცენარი ვის ეკუთვნის თვითონ თავად გიორგი. იცი როგორ იყო მაკ სხვათაშორის აი მაკამ დარეკა ძალიან ბევრს ფიქრობდა სცენარს ზოგადად ჭირდება ძალიან დიდი რესურსი რაც ნუ ფინანსური რომ იქ რაღაცა დეკორაციები დაგჭირდება რაღაცა დრონი 1000 რაღაცა და ამიტომ ამერიკა ერთხელაც მაკამ და მოდიო რაღაცა ისეთი უბრალოდ ლამაზი კადრები ავარჩიოთ და გოგო ბიჭს უყვარს ეს კადრი ლამაზი იქნება. ხო და რა ვიცი კარგი მეთქი ესე გავაკეთოთ და ქვიშა გვინდოდა ანუ ბათუმში ფიზიკურად კენჭებზე ვერ დავდივართ კენჭებზე იქაც ხო იცი ტი ტალღები აღელვებული იყო სხვა ზღვა აღელდა ფიშა სულ წაიღო და სულ კენჭები აი უბედურები ვიყავ. აჰა, პირდაპირ აი პირში შემომატა. მე იქ რაღაც რეზინის ჩუსიკები ვიყიდე თუ რეები. ამინდები დაემთხვა, ხო? ასე არის. არა, არა, ეს დავდები. ეს ვიდეო რგოლი რაი რასაც უყურებ. მხოლოდ არის 2 საათში გადაღებული. 2 საათი. თქეში წვიმის მერე, აი თქეში წვიმის მერე გამოვიდა ეს მზის ჩასვლა, რაც გვინდოდა საერთოდ წავედით. მთელი ვიდეო რგოლი გვინდა მზის ჩასვლისა. აი 2 საათში, აი სულ აი ყველაფერი გავაკეთეთ, რომ მთელი ძირითადი აი ეს ძალიან ლამაზი ვიდეო რგოლი არის, აი მაგ 2 საათში. თან იცი რა, ზღვამ ვერ აგვიტანა, ანუ მარც აი რეები მოხდა იცი რომ აი ნაპირი ხო არის ეს ტალღა ხო რაღაცა ღელავს და ამოდის ზუსტად იქ გააჭრა და შეჭრა და აი კლდესთან ახლ მიგვახეთქა ზუსტად იმ ადგილას სადაც მიღებთ თან გაშემო არ ამოვიდა ეს ტალღები და მთელი ეს მუსიკალური კამერები ყველაფერი წყალში ჩაგო ძალიან აქტიურად ხო ძალიან ღელავდა გეუბნები ზღვა ღელავს რო ვიღებდით ღელავდა განიცდიდა და სულ აი გვახეთქა იმ იმას. კარგი და აი ხალხის რეაქცია როგორი იყო ყველა იმ ადამიანს ვის გუშინ დაესწრო ამ პრეზენტაციას აი ნახე უყურე ძალიან მოულო ანუ იცი რა არის ეხა მე გეტყვი პირველად არ გნერვიულობდი თაკო დაიჯერებ აი ისეთი კარგი მუხტით დაიწყო თავიდანვე აი ჩვენი მეგობრები ჩვენი კოლეგები ყველა მომღერლები ისეთი კარგი განწყობით მოვიდნენ აი საერთოდ ღელვა არ ქონდა და იმეგონა რომ აი ჩემ სახლში მოვიდნენ ჩემი კოლეგები მეგობრები აი რო სიტყვაც რო წარმოვს თქვი ხო აი არანაირი ღელვა არ მქონია პე ყველაფერი კარგად გააზრებულად რატო ძალიან თამამი ვიყავი და ვიცოდი რაზე ვეპატიჟებოდი ამდენ ხალხს სიმღერით გარანტირებული ვიყავი რომ აი კარგი ვიცოდი რომ კარგი იყო ჩაწერილი აი ეხა ძგებნები შეიძლება ვიღაცას არ მოიწონს მაგრამ მე ვიცი რომ კარგია და ასევე ვიდეო რგოლით აი ძალიან ბევრი ვიწვალეთ აი ამ კადრებისთვის აი ყველაფერი აი დეტალურად გავიარეთ ჩვენ საერთოდ ძალიან ისეთი წუმიან ხალხი ვართ
და კი ვიცი ჩვენი სიმღერა ხო ვიღაცა თუ ჩაწერს ერთ თვეში ჩვენი სამ თვეში ექვს თვეში ეს ანუ მალევე ჩაიწერა ეს სიმღერა ხო არა ერთი ექვსი თვე გაიწერა ერთი ექვსი თვე გიო ყიდულა მალე არის ექვსი თვე ხო და მოკლედ ძალიან თამამი ვიყავი და მართლა ისეთი შეფასებები მივიღე რაც აი სწორი იყო სმენელის მაყურებლის შეფასება როგორია YouTube-ში YouTube არხზე რო აიწერ თავი ვიცი აი რაც დილის 4 საათზე დაიდო თუ 5 საათზე და მან შეცდომა დაუშვით ჩვენ კომენტარები საკმარისად რა ვიცი ერთი 10 კომენტარი ნუ ყველას უყვარს თუ დიდი თავი შეფასება რაც ჩემთვის აი ნუ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ნუ კოლეგები აი ზედმეტად აი ხო იცი აი როელი რო კარგია თუ რაღაცა მოეწონოს აი არ ვიცი საოცარი სიტყვა და სიყვარულით მიპასუხეს და ნუ ეს ნუ ყველაზე მნიშვნელოვანია გარდა როდესაც შემოქმედი ადამიანი ასე გიფასებს შემოშენს შემოქმედებას რა ეს ნუ არ ვიცი და ყველაზე მთავარი ის არის რომ ძალიან ისეთი პრობლემატურ ცხოვრებაში ვცხოვრობთ ხო ყველას გვაქვს უამრავი ეს საფიქრალი რაღაცა და აი ყოველი ყველა ადამიანი აღნიშნავდა იმას რომ აი კლიპს უყურებთო აი სამი წუთი ბედნიერიო და უბრალოდ აი უბრალოდ ბედნიერებას გვანიჭებსო და ეს თავარი იდეა ფიქსირდება ის რაც გინდოდა თანო ყოველების დროს აი ეს და თავად მეც ეგრე უყურებდი ანუ აი ეს მაკას აქვს რა და ხებს ეს მონიტორზე და რაც აი ძალიან მნიშვნელოვანია რუსამორჩილაძის შეფასება არ შემიძლია რომ არ აღნიშნემ იმიტომ რომ ასეთი მასშტაბის კომპოზიტორი რო ახალი ცინცხალი სიმღერის დაბადებას და მის აი როგორ გითხრა პოპულარ ანუ უწინასწარმეტყველა რა კომენტარი გააკეთა ჩამირთე თუ ხო ჩემთან იმახლავ რა შემჭირდება ეხა ეს კონკურენტი კომპოზიტორი ოი მე კონკურენტი რუსასთან ანუ აი ეს სიმღერა უყვარს რუსას და აი კანკალით ვასმენინებდით სიმღერას თავიდან მოვასმენინეთ სანამ გავაკეთე ჩამირთე თუ და მე აი მე ღმერთო მიგიხა ეხლები გაგვიოფლია და გაგვეყინა გავლუჟდით გავმწვანდით ბოლოს აი რეაქცია და აუ რა მაგარიაო და ну ай амовис ახლიდან დავიბადე დეტალურად გამიშიფრა ეს სიმღერა გარდა იმისა რომ უდიდესი კომპოზიტორია კი ბატონო დეტახმები ჩვენი არ ვიცი დედა არის აი მართლა ჩემი და რატის დედა არის ვაი მე ძალიან მიყვარს ძალიან რა ვიცი კიდე რა გიქნა კიდევ რა მინდა იცი და მე ვიცი ბათუმში გაქვს კონცერტი ამ თემაზე 25 ივლისს გვაქვს 25 ივლისში ჯორჯიას კონცერტი შეგიძლიათ მოუბრძანდეთ ჩვენი მეგობარი გიაგუმბე აუ გიაგუმბერიძეს მინდა პერსონალური მადლობა იმიტომ რომ ეს ჩვენი წლების მეგობარია და სიყვარული ადამიანი სწორედ მის ობიექტზე იყო ჩვენი პრეზენტაციაც გამართული და ძალიან ძალიან გვერდში დაგვიდგა მაგდა ვერსენაძეს მინდა კიდე მადლობა მაგდა იყო გუშინდელი საღამოს ორგანიზატორი და აი მაგდას უთხარი შენ რომ მე დამაკმაყოფილე და აი კითხვაც არ დავსვი ზედმეტი ნუ ეს შენ შეძელი არ ვიცი მეთქი იმიტომ რომ აი აი ძალიან ისეთი ორგანიზება არის ძალიან საშინელი რა არ შემიძლია აი იმ წუთას ყველაფერი იმ წუთას აი იმ წუთის მერეც არ შემიძლია და აი მაგდა ნუ შემჭამეო აი ნუ შედაწყნარდიო გამაგდო იფიდან რა ქვია ობიექტიდან გუშინ მივედი რომ მეთქი მაგათ ნახოთ გადავავლო თვალი მე სამზადისი როგორი იყო მონიტორი სადა გადიო სანა მარწახვალ არაფერ არ დაიწყებ ხო არა და აი მე ვთხარი გენდობი მეთქი და მართლაც უმაღლესი ხარისხით ჩაგვაბარა გუშინდელი პრეზენტაცია მოდი გიას რატომაც დაიწყე მადლობის გადახდა ნუ ეხა სადაც სოჰოში ჩვენ გვიწევს დუეტის კონცერტი 25-ში ხო გელიც დიდი სიყვარულით ყოველას ანუ პირველი მედამაკას დუეტის პირველი კონცერტია პრინციპში სოჰოში. ანუ ცოტათი ისე ვიყავი ფრთხილი, ცოტა გიას გაუშრე სისხლი. მეთქი არა ვარ ჩვენ ფორმატი იქნებ, მეთქი ეს რაღაცა და ნუ ბოლოს დაგვითანხმა მაინც და მაკამაც იმუშავა ჩემზე. ანუ მე ვიყავი წინააღმდეგ ამ ესენი ნუ და ჩამოყალიბდით ხო რო ხო მაკა მუშაობდა მანამდე როდესაც მამულიჩასთან ერთად მუშაობდა ანუ წლების შემდეგ ფაქტიურად ერთობლივი სოლო კონცერტი იქნება ხო ისე აი ფაქტიურად ეხა ვაკეთებ ტესტის რეჟიმში შევხედავთ როგორ წავა ეს ჩვენი რეპერტუარი ამდენად მოუხდება ცოტა სპეციფიურია მაინც გამსვენებლები ტურისტები ჩართველებიც კი დარწმუნებული ვარ კარგად ჩაივლეს ხო მქონია ეგეთი მომენტი რომ რაღაცა უკმაყოფილო და ისე არის უბრალოდ ეს სხვა ფორმატის კონცერტია იქ ყოველთვის იწყება
12 საათის მერე. Და 12 ესე გვიან, როდესაც დგები სცენაზე და აი ამ ახალგაზრდებს ხო უკვე ნაბახუ ცოტა უფროსად როგორ არის? ხო, ალკოჰოლის ალკოჰოლიღებული გართობა უნდა ხო? სხვა მუხტი ჭირდება და ამიტომ ჩვენ ცოტა მაინც ისეთი ლირიული სიმღერებით რადგან შემოვიფარგლებით ცოტა უმეტესობით. არა, რატო? მარტო ლირიული არ გავს. ისეთი აქტიური. აი, მაგიტომ ვიკავებდით, უბრალოდ სხვა ფორმატის საინტერესო იქნება და ძალიან კარგი იქნება. ბათუმის კლუბებში კონცერტის გამართვა და ამიტომ ცოტა ისეთი. ესე იგი 25-ში, მეგობრებო. 25-ში დიახ, გეილი. იქნება და მაგ პერიოდში მეც ვიყო და დიდი სამონებით მოვალ მოგისმენთ და ვისიამოვნებ. ხო, კიდე მადლობები არ დაგგვაუწყდეს. ხო, აბა, გაიხსენეთ ახლა კიდე. ვინ დაგვიდგა კიდე ესე მეგობრები, ამ მე ვიძახი რომ ჩვენ ყავს საოცარი უმდიდრესი ვართ აი ამ მეგობრული წრით, რომ აი ერთი რაღაცა თქვა დაურეკო ადამიანს და ის ადამიანი თავის გასაკეთებელს აკეთებს. რა, მე არ ვიცი, აი ყველა იმ ადამიანს არ მინდა რომ ვინმე გამომჩეს. ვისაც ვთხოვთ რამეს, ნუ არ ვიცი, აი ჩემი ძმა, პირველი ძმა და მეგობარი, დუეტის მეგობარი. განათება, დილაითი. მაგ აგვილამაზა გუშინდელი სამწუხაროდ ლამაზად გაგვიფორმა, ესე იგი დეკორაციას აღნიშნავდნენ შემოსული სტუმრები და ისეთი კიდე გაფორმება რაც ნუ მოკლედ აი არ ვიცი რა ყველა ყველა მაშინ ერთად მოვიკითხო და მაგრამ რაღაცა თქვენს გვერდით არის. აი მაშინია რომ არ გამომრჩე. ყველაზე მეტად მაგ მომენტის მაშინია რომ რაღაც ისე ადამიანებს ყველა მიცის რომ ვეფერები მიყვარს, მაგრამ ხო ჩვენც ნუ რა თქმა უნდა ეხლა რაღაცა ღელვა გქონდა, მაგრამ ჩემი მეუღლე ისე ნერვიულობდა. გუშინ იმდენი დალია რომ არ დათვრა, ვერ მოეკიდა სასმელი. იმდენად ის იყო და აი მთელი იმის განმავლობაში ვერსად ვერ მოძებნე მიხეილს. სად იყო არ ვიცი. და მადლობა მინდა გადაუხადო მიხეილს ესეთი თანადგომისთვის, ძალიან გულშემატკივრობისთვის. ისეთი გულშემატკივარია დუეტი, აი კონკრეტულად დუეტი. ხო, ძალიან. თალსაკი არა, უფრო მეტად დუეტის, ხო? ესე დუეტზე უფრო რაღაცნაირი მუღამია გასულა. აი, აი, არ ვიცი. მაგარია ის რომ ისევ ერთად ხარ. მაგარია. რატომ სიგიჟემდე და ეთყობა ესე. ხო, ძალიან მიხეილსაც ძალიან მეგობრობ, ძალიან საყვარელი ადამიანია. მოვიკითხოთ თუ გვისმენს ახლა. ხო, კიდაც გვისმენს, ხო, საცალია ხა პრინციპში ხო. დარბის საქმეებზე ძალიან შრომელი კაცი. ხერი ბიჭია რო ძალიან შრომელი კაცია და შრომა ნუ რა ვიცი ჩემთვის ძალიან ძალიან დასაფასებელია და რა ვიცი ფერმერი კარგია ხო აი შრომა აკეთებს შრომა კახეთში როდის მიდიღარ მაკა ვიყავით უკვე ვიყავი თაკო მოსავალი და ვიდეოს ველოდები აიღო თაგუნიებში გადაიღო ფეთერე ვირთხებს მადლობა ისე ნერვიულობდა ხო ხტუნავი აი გველის მეშინიო რო ახტუნაობა რო იცი არა არა გველის მე ძალიან მშვენია ძალიან დიდი მადლობა პირიქით მადლობა თქვენ უძვირფასესო ადამიანებო თქვენი მსმენელი ხო ეს განთქმული მსმენელი ყავთ და პირადად ჩემი აი როგორ არ ვიცი სიყვარული მათ მთელი გულით მივუძღვნით ამ სიმღერას ყველა ადამიანს ვინც თქვენ გისმენს და რაც ჩვენს თაყვანისმცემლებს და ჩვენს გულს შევატკივრებს ამიტომ რომ მართლა მთელი გულით ჩავწერეთ ამდენი წლის პაუზის მერე რაღაცნაირად აი აი ეს პირველი ხო იყო ის მუსიკა იმედია და უცბად ესეც იქვე კიდე ბევრი იქნება რაღაცა ძალიან კარგ ტალღაზე ვარ და თქვენი ის არის ეს დამსახურება თქვენი სიყვარული კი ჩვენი მეგობარი ჰოლდინგის ძალიანი საოცრად გვიდგახართ ზოგადად მარმატო დუეტი ჯორჯიას ზოგადად ხელოვანი აი მახსოვროთ სიმღერას პირ დამამახსოვრდი დამამახსოვრდი რატი მოიგო მახსოვრდი დამ სიმღერას ვიდეო რგოლსაც მე და მაკამ დავხოცეთ ერთმანეთს გინდა თუ არა ეს იძახტა რომ ის უნდა შემიყვარდი თუ დავარქვა თუ რა და მე მეუბნები დამამახსოვრდი თქო და Facebook-ზე დავწერეთ სტატუსი აწეხეთ აი ეს სანამ დავხოცეთ ერთმანეთ და კიდე დავიშალეთ კი ჩვენთან დაიწერა ეს ინფორმაცია აქტიუმო კონი ისე სხვა შორის მსგავსი სახელწოდება არც ერთ სიმღერას არ აქვს აი შემიყვარდი არის ბევრი სიმღერა მაგრამ დამამახსოვრდი არ ზა ხო დამამახსოვრდი რაღაც ასე ისეთია ნახე როგორი სახელებით მოგვა მუსიკა იმედია ხო რაღაცა განსხვავებული და ორიგინალურია ფორმლებში დაგონიებში მადლობა და მოკლედ მოდი მეც დავამატებ ანუ ყველა იმ ადამიანს ვინც დაგვითმოდ რომ მოუსმენს ჩვენ სიმღერას მოუსმინა აი არის ჩემთვის ადამიანების დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი და უკვე როდესაც ადამიანი მოგიძღვნის ამ დროს
და დაგაპასებს ხა მოეწონება არ მოეწონება არა მაინც მადლიერი ვარ იმიტომ რომ ადამიანმა გამოყო შენთვის დრო იგივე პრეზენტაციაზე ჩვენი კოლეგები ზოგი დასასვენებლად იყო წასული ჩვენ ჩამოვიდა ეს არის ძალიან დასაფასებელი კი აბარა და ნუ აი ძალიან და ამიტომ მადლიერი ვარ თითოეული ჩვენი მსმენელის გულშემატკივრის არა მსმენელის არა გულშემატკივრის ვინც გამოყოფს უბრალოდ ჩვენთვის დროს დაგვითმობს ჩვენს კოლეგებს უღრმესი მადლობა და ყველა იმ ადამიანს ვინც ჩვენს წინსვლაში რაღაცა წვლილი შეაქვს ანუ ეს არ არის აუცილებელი რომ წრფელად უხარია მაგრამ ხო აი ეგ აბა შეუძლებელია რომ რაღაცა არ მოგწონდეს დუეტი ჯორჯია რა ხო არა ხო არის კატეგორია ხა ვიღაცას არ მოწონს მაგრამ ნუ არ სუც გიკეთებს ხო სიტყვაზე ხო თავარი ეგ არის რომ თუ არ მოწონს ცუდი მაინც არ გაუკეთო ადამიანს ხო და რა ვიცი ამიტომ სიყვარული ცხოვრობ და ბევრი წარმატებები თქვენ და ბევრი სიახლეები ბოდიში ჩვენ ძალიან შინაურად ვართ ან კარგად ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა რომ აი გუშინ და პრემიერ და ვიდეო რგოლი და დღეს უკვე ჩვენ ექსკლუზივის სახით არ დაიდარდოს ეთერში ვაპრემიერებთ ვიცი რომ შემდეგ პარასკევს აქ ვერ იქნებოდით იმიტომ რომ კონცერტი არის ბათუმში დაგეგმილი 25-ში 25-ში და 28-ში რუსამორჩილაძის საღამო სადაც ნუ იმდენ სიმღერას ვორი თქვენ ჩვენი სოლო კონცერტია ხო ასე რომ მიხარია რომ მეორე დღესვე და პრემიერ და კლიპი და ეხლა უკვე არ დაიდარდოს თალღაზე კონცერტი შურს არ დაიდოდო მაიღო სწორედ ახლა Facebook ჩვენება ხო თუ ვწდები ნადრევად ხომ მომივიდა ეს თქმა არა ხო შეიძლება კაი ზედმეტი და ვიდეო რგოლი წაიერთება ხო არაფერი ზედმეტი მოკლედ დავამშვიდობები ჩვენს მსმენელს ტელემაყურებელსაც ყველას ვინც ახლა გვიყურებს გვისმენს ეს სიმღერა არის ლაღი საზაფხულო ემიგრანტები ძალიან უყვარხარ ჩვენი სიყვარულები არიან ეს ადამიანები და მადლობა რომ ესეთი მშრომელი და არის ჩვენი ღერძია ზოგადად ჩვენი ქვეყნის და ეს სიმღერა რადგან არის ბედნიერება და სიყვარული და სიხარული მთელი ზაფხული და მთელი ცხოვრება სიყვარულში და სიხარულში გაიწეს და ისე ამოვნე ზიანი ცხოვრებას გისურვებს მადლობა მადლობა წარმატებები თქვენ